ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, ქრთამის მოთხოვნისა და აღების ბრალდებით, გიორგი აბრამიშვილის სახელობის საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალის ქუთაისის სამედიცინო ცენტრის განყოფილების უფროსი დააკავეს. როგორც საგამოძიებო ამბობს, ბრალდებულმა წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურისთვის თავის არიდების მიზნით წვევამდელ პირზე 3000 ლარის სანაცვლოდ ყალბი მონაცემების შემცველი სამედიცინო დასკვნის გაცემა უზრუნველყო. ქრთამის აღების ფაქტზე დაკავებულია საჯარო სამართლის იურიდიული პირი გიორგი აბრამიშვილის სახელობის საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ჰოსპიტალის ქუთაისის სამედიცინო ცენტრის განყოფილების უფროსი. გამოძიებით დადგენილია, რომ ბრალდებულმა წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურისთვის თავის არიდების მიზნით 3000 ლარის სანაცვლოდ წვევამდელ პირზე ყალბი მონაცემების შემცველი სამედიცინო დასკვნის გაცემა უზრუნველყო, რის საფუძველზეც ეს უკანასკნელი სამხედრო ვალდებულებისგან გათავისუფლებას შეძლებდა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ამბობს, რომ სასამართლოს განჩინებების საფუძველზე განხორციელებული ფარული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დანაშაულებრივი ქმედების ამსახველი აუდიო და ვიდეო მტკიცებულებები მოიპოვა. 3000 ლარს მოვიდან ყალბი ახლა 2 საათში მოვა. 1 საათში ან 2 საათში. აქ მოვიდა თუ საათი. 1 საათში აქ მოვა. შეიძლება 1 საათი დამაგიან, ვერ მოვიდა 1 საათში. ხო, და სადაც იქნება მოვალი. უგნესი მადლობა. 1000 იგი 2000, იგი 3000. არა, ფულტა დათვალე. გაჩერდი ახლა. თუ დავჭირდა რამე, კიდე თემად ესავსე და იმაზე მეხტე შენიმეთ. დაკავებულს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 6-დან 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.